ნახევარ გამტარების ინდუსტრიის ტიტანმა და 2023 წლის საუკეთესო შედეგების მქონე კომპანიამ NVIDIA-მ კონფერენციაზე უახლესი თაობის პროდუქტები წარმოადგინა და ამ პროდუქტებს შორის ერთ-ერთია Blackwell-ი. ეს არის ძალიან ამბიციური და მასშტაბური პროექტი, რომელიც მიზნად ისახავს ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით data ცენტრების მოწყობას. მარტივად რომ ვთქვათ, ეს არის გიგანტური AI GPU, რომელიც აერთიანებს ასობით და ათასობით გრაფიკულ ბარათსა და პროცესორს, რათა საბოლოო ჯამში ამ კომპიუტერმა ერთიანი ძალებით მოახერხოს ხელოვნური ინტელექტების გამოკვება. აქ საუბარი არ არის ერთ ხელოვნურ ინტელექტზე, ეს შესაძლოა იქნეს მრავალი დანიშნულების მულტიპროფილური ხელოვნური ინტელექტები და ნეირონული ქსელები. თავად ამ პროდუქტის შეძენით დაინტერესებულია, შეიძლება ითქვას, პლანეტის ყველა მსხვილი და მნიშვნელოვანი კომპანია. იქნება ეს Amazon-ის AWS, იქნება Google-ი, Dell-ი, Meta, Microsoft-ი, თავად OpenAI, რომელიც ChatGPT-ს შემოქმედია, აგრეთვე რა თქმა უნდა XAI და ფაქტობრივად ნებისმიერი ტექნოლოგიური გიგანტი, რომელიც შეიძლება მოგვაგონდეს. ამ უცნაური მოწყობილობის გამოთვლითი სიმძლავრე არის 25 ჯერ უფრო ეფექტიანი ვიდრე მისი წინამორბედისა, ანუ ხელოვნური ინტელექტის განვითარება ბაზარზე მისი გამოჩენის შემდეგ სავარაუდოდ ძალიან მნიშვნელოვნად დაჩქარდება და თუ კი კომპანიის ხელმძღვანელ ჯენსენ ჰუანგს დაუჯერებთ, ამ კომპიუტერის გამოთვლითი სიმძლავრე ამ წუთებში შეადგენს 10 ტერაბიტ წამს. ეს არის უბრალოდ ყველაზე მაღალი მაჩვენებელი, რომელიც რომელიმე კომპიუტერს ოდესმე დაუფიქსირებია კაცობრიობის ისტორიაში და პრინციპში NVIDIA-მ თამამად შეიძლება თქვას, რომ შექმნა ყველა დროის ყველაზე მძლავრი კომპიუტერი, რომელიც სავარაუდოდ ახალ ეპოქას დაიწყებს AI-ის განვითარების მიმართულებით, რადგანაც AI data ცენტრები სწორედ სავარაუდოდ ამ აპარატით იქნება გამოტენილი, თუ კი რა თქმა უნდა NVIDIA მათ წარმოებას იმ სიჩქარით მოასწრებს, რა მოთხოვნაც ბაზარზე არსებობს მის მიმართ. ამ კონფერენციასთან და ამ ახალ პროდუქტთან დაკავშირებით მე პირველ რიგში გამახსენდა სემ ოლტმენი და მისი ცოტა ხნის წინ თქვამი ასეთი ფრაზა, რომ მას ურ 7 ტრილიონ დოლარის ინვესტიცია მოიზიდოს იმისთვის, რომ შექმნას data ცენტრები. თავის დროზე ამ ერთგვარ გიჟურ იდეას გამოეხმაურა თავა ჯენსენ ჰუანგიც, რომელმაც თქვა, რომ ამ ხლა თანხა საჭირო არ არის ამ პროექტის განსახორციელებლად, მაგრამ როგორც ჩანს NVIDIA-ში მაინც ხანაერად ფიქრობენ, რადგან ამ ხლა კაპიტალიზაცია და ამ ხლა ზრდა რო გაქვს, ბაზარს უნდა მიაწოდო ახალი პროდუქტები და სწორედ ეს პროდუქტი მახსენებს იმას, რომ შესაძლოა მოგვიანებით NVIDIA-მ თავად დაიწყოს უკვე ამ data ცენტრების ან ფერმების შექმნა და OpenAI-ს აღარ დაჭირდება 7 ტრილიონი, არამედ დაჭირდება ნაკლები, რადგან რაღაც მსგავსი სინერგიების პოვნა შესაძლებელი იქნება ბაზარზე. ხო, კონფერენციაზე კიდევ ერთი საკითხი, ნუ პრინციპში ეს კონფერენცია თავიდან ბოლომდე ხელოვნურ ინტელექტს დაეთმო. კიდევ ერთი საკითხი იყო ერთგვარი მეტავერსი, ოღონდ ამ მეტავერს წოდებენ NVIDIA-ში ომნივერს. ეს არის მეტავერსი, ანუ ვირტუალური სამყარო არა ადამიანებისთვის, არამედ ხელოვნური ინტელექტების, რობოტებისა და მანქანებისთვის. ჯენსენ ჰუანგს დაუჯერებთ, ეს არის სივრცე, სადაც რობოტები და ხელოვნური ინტელექტები შეეცდებიან იდეალური მოწყობილობების შექმნას. მაგალითად, თუ კი გაქვთ ავტომობილების საწარმო ქარხანა, შეგიძლიათ ეს ქარხანა ატვირთოთ ომნივერსში, სადაც ხელოვნური ინტელექტი იქამდე შეეცდება ამ ქარხნის დახვეწას და ოპტიმიზაციას, სანამ ის არ მიაღწევს ოპტიმიზაციის მაქსიმუმს, ანუ ყოველი პროცესი და მოქმედება იქნება მაქსიმალურად ოპტიმალური, რაც რა თქმა უნდა საწარმო ხარჯებს შეამცირებს, დაკარგულ დროს შეამცირებს და რა თქმა უნდა რესურსებსაც დაზოგავს. ამ ტექნოლოგიას რეალურად აქვს უდიდესი პოტენციალი ინდუსტრიული წარმოების რევოლუციის მიმართულებით და ჯენსენ ჰუანგი სწორედ ამას ამბობს, რომ წარმოების ინდუსტრია, რომელიც ინდუსტრიული რევოლუციის მერე დიდად არ განვითარებულა, თუ კი ერთი ორ რობოტს არ ჩავთვლით, ახლა დგასო უკვე ნამდვილი რევოლუციის წინაშე, რადგანაც ამ ქსელში თავიანთი საწარმოების ატვირთით კომპანიები შეძლებენ მაქსიმალურად ეფექტიანი მოდელების მიღებას და ეს არ ნიშნავს მხოლოდ საწარმოების რეფორმებს, ეს ნიშნავს აგრეთვე, რა თქმა უნდა, ყველა სხვა კომპლექსური პრობლემის მოგვარების მეთოდსაც, რადგანაც ხელოვნურ ინტელექტს მოგახსენებათ, ომნივერსში შეუძლია მილიარდი ცდა ჩაატაროს, ხოლო მილიარდ ცდას ვიცით, რომ რეალ ურ ცხოვრებაში ვერ ჩავატარებთ, მაგალითად მილიარდ ავტომობილს ვერ დავშლით და ვერ ავაწყოთ, მაგრამ ხელოვნური ინტელექტი ამას ომნივერსში წამებში გააკეთებს და რა თქმა უნდა იმ კოლოსალური მოცულობის მონაცემებს დააგენერირებს, რაც შემდეგ უკვე საჭირო და საკმარისი იქნება იდეალური სისტემების შესაქმნელად. ხო, მაყურებელი უკეთესად რომ მიხვდეს ომნივერსი რა არის, უნდა უთხრათ, რომ ეს არის ერთგვარი ნაზავი მეტავერსის, ანუ ვირტუალური რეალობის და კლაუდ ტექნოლოგიის და მსგავსი პრეცედენტები დაახლოებით ისეთი რამ რისი შექმნა
NVIDIA-ს უკვე არსებობს. მაგალითად, არქიტექტურაში და მშენებლობაში აქტიურად იყენებენ ეგრეთ წოდებულ digital twins ტექნოლოგიას, ან ციფრული ტყუპების ტექნოლოგიას, ციფრული ასლების, როცა პირობითად შენობის ასლის ციფრულ ვერსიას ქმნიან და უკვე ციფრულ ასლზე მუშაობენ, რომ ნახონ მაგალითად აი კედელი რომ მოშაონ, ან კედელი რომ დაამატონ, რამდენად გრადი იქნება და ასე შემდეგ, რათა ხატია შენობაში კედელს ხო ვერ მოანგრევ, მე თავიდან ვერ დააშენებ, შესაბამისად ყველაფერი ეს ზოგავს წარმოების ხარჯებს. ასევე შეიძლება მაგალითად სხვადასხვა რობოტების ჩართულობით ოპერაციები რომ მიმართება, იქაც იქნება ეს ტექნოლოგია გამოყენებული. ხო, ეს ტექნოლოგია ჯერჯერობით არის ხელმისაწვდომი უშუალოდ NVIDIA-ს სერვერებზე და რა თქმა უნდა კომპანიებს, enterprise-ებს შეუძლებს მისი გამოწერა და ის cloud-იდან გამოიყენონ, მაგრამ ჯესენ ჰუანგვა ისიც კი დაანონსა, რომ ძალიან მალეო, პრინციპში უკვე გაფორმებული გვაქვს ხელშეკრულება, Apple Vision Pro-ში გამოჩდებაო, ეს ძალიან უცნაური სერვისი და პირდაპირ Apple-ის XR სათვალის მეშვეობით ადამიანს შეეძლებაო შეიხედოს ომნივერსი და ნახოს, რა საკეთებენო ხელოვნური ინტელექტები და რობოტები ამ პროცესების ოპტიმიზაციის მიმართულებით. ასევე ერთ-ერთი საკითხი, რომელზეც ჰუანგვა ისაუბრა, უკავშირდებოდა უშუალოდ რობოტების, როგორც ადამიანების ასისტენტების განვითარებას. მისი თქმით, რობოტის შექმნა, დახვეწა და შემდეგ უკვე მისი გაწვრთნა არის ძალიან რთული და ხარჯიანი პროცესი. მაგრამ თუკი ჩვენ ამ რობოტებს ავტვირთავთ cloud server-ზე და შემდეგ უკვე იქ ვაიძულებ 24 საათის განმავლობაში საკუთარი თავის დახვეწას, რა თქმა უნდა, პროცესი მნიშვნელოვნად დაჩქარდება და შესაძლოა რობოტების განვითარება, რომელიც თლად სახარბელო ტემპით არ მიმდინარეობს, ხელოვნურმა ინტელექტმა იმდენად დააჩქაროს, რომ რობოტი ასისტენტები, რომლებზეც ხოლმე ჯერჯერობით ფილმებში შეგვიძლია ვიოცნებოთ და წიგნებში წავიკითხოთ, შესაძლოა ერთდროს უკვე რეალობად იქცენ და ამ რეალობის შექმნაში, რა თქმა უნდა, NVIDIA-ს უდიდესი წვლილი ექნება და ეს კიდევ ერთხელ ცხადყოფს, თუ რატომ არის ამ კომპანიის კაპიტალიზაცია დღესასწაულად მაღალი და რატომ იზრდება ის ასეთი დრამატული ტემპით. იახის არ არის მხოლოდ შიპების და გრაფიკული პროცესორების მწარმოებელი კომპანია, ეს რეალურად არის AI კომპანია, რომელიც ამ ტექნოლოგიას ფაქტობრივად ყველა მიმართულებით აქტიურად ავითარებს.